ეს არის 93 კილოგრამის წონით კატეგორიაში და ჩვენ ახლა უყურებთ როგორ ამზადებს საშთა კოლეგია ახმეტელ მებრძოლს გიორგი ხუბეჯაშვილს, რომელსაც სულ მალე ვიხილავთ კეიჯში. გიორგი ხუბეჯაშვილი არის 27 წლის, მას ჩატარებული აქვს 4 ბრძოლა და 4-ვე ბრძოლა მოგებით დაამთავრა. მის სამაისო სპორტი არის კიკბოქსინგი, არის საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებული კიკბოქსინგში და შერეულ ბრძოლებში. გამოჩნდება გიორგი ხუბეჯაშვილის მოწინააღმდეგე თბილისელი 30 წლის გენადი ჟორჟოლიანი, რომელსაც ჩატარებული აქვს 2 ბრძოლა გამარჯვებით დაამთავრა. მის სამაზრო სპორტი არის შერეული ბრძოლები. გენადი ჟორჟოლიანი არის კლუბ ალფა გრინის წარმომადგენელი. წარმატებულ სულ სპორტსმენებს დაიწყება დღევანდელი საღამოს ბოლო ორთაბრძოლა და ბრძოლა დაიწყო. ორივე სპორტსმენი ფრთხილობს. სპორტის საბჭოები ჩატარებული და რა თქმა უნდა ხილობენ. ამეთუ წონა არის, წონა ისეთი არის, რომ აქ თითო დარტყმა უკვე აშკარა
ნოკდაუნში შეიძლება გადაიყვანოს მოწინააღმდეგე, ამიტომ მოწინააღმდეგეები ცდილობენ, მაგრამ აი გენადი ჯორჯოლიანი შეტევაზე გადავიდა, უკვე რამდენიმე დარტყმა გაუკეთა. აი გენადი ჯორჯოლიანმა ფაქტიურად მოიპოვა გამარჯვება ტექნიკური ნოკაუტით. Я сейчас подожду.